ჩვენი გადაცემა ეძღვნება მოქალაქეების და პარტიის უანგარო სიყვარულს, ამიტომ სანამ საღამო მშვიდობისას გეტყოდეთ, ერთი სიმღერა მოვისმინოთ, რომელიც ძალიან უხდება დღევანდელ გადაცემას და ჩვენ ყოფას საერთოდ. აი ხო ჩვენ ვისაუბრებთ სკანდალით აგუგუდებულ თაბარზე. სკანდალი არის, ქალბატონო ნინა, ჩვენი სტუმრები არიან, დღევანდელი სტუმრები ამ სკანდალის ფონზე დამოვიწყდა წარდგენა. ქალბატონო ნინა ხათისკაცი და ბესო ყურდანიძე, იმ ფილმის ავტორი, რომელიც ირგვლივაც ვისაუბრებთ. ჩვენ თუმცა ჩვენ ვისაუბრეთ არა ფილმზე, არამედ უშუალოდ იმ სკანდალზე, რომელიც ამ ფილმშია გადმოცემული. ჩვენ ფილმზე საუბრის ფუფუნების უფლება არ აქვს შემდეგ რა ასოების შემდეგ. სკანდალი არის, რა არის სკანდალი? არის გახმაურებული სამართალ დარღვევა, ან თაღლითობა, ან რამე ამორალური საქციელი. რის შესახებაც საზოგადოება გახმაურდება, საზოგადოება შეიტყობს, იქნება საზოგადოებრივი აზრი და აი ჩვენ ნახეთ ახლა ბესო ყურდანიძის ფილმი პარასკევს, იმის შემდეგ იქ რამდენჯერმე დატრიალდა იმის შესახებ, თუ როგორ ივსება ნაციონალების სალონი. რომელი სახეობა არის აქ, ესე ვთქვა, სკანდალისა? ქალბატონ ნინა, აქ თაღლითობა არის, არის სამართალ დარღვევა, თუ რაიმე კიდე ახალი ტიპის სკანდალია? Ну, за პირველ რიგში დავიწყოთ. მინდა მართლაც ძალიან დიდი პატივისცემა გამოუხატო, იმიტომ რომ ფილმში მართლაც კარგად ნამუშევარია და ძალიან ბევრი ფაქტობრივი ინფორმაცია არის და კარგად დანახულია, ვთქვათ, ის პრობლემები, რომელიც წელს არ დაწყებულა სხვათა შორის და ეს პრობლემები დაიწყო ჩვენ 2008 წლიდან მოყოლებული. გვახსოვს, რომ მართლ პარტიას ყოველთვის ჰქონდა ხოლმე დიდი ოდენობით შემოწირულობა და ძალიან დიდი ბევრი კითხვის ნიშანი ისმებოდა, საიდან მოდიოდა ეს ფული და ძალიან ცუდი დამთხოვები იყო ხოლმე ერთი და იგივე ადამიანი ნებიწირავდნენ ერთი და ეგრე სხვადასხვა შულობილი კომპანიების საშუალებით და ასე შემდეგ. თუმცა ახლა მოხდა ესეთი ტრანსფორმაცია, ხა აუცილებლად მინდა რომ თავიდან ეს თქვა. აი ხო, თქვენ ამ ფილმში ამბობთ, რომ ასობით ფიზიკური პირი არის შემომწირველი მართველი პარტიისა. ეს არის შეცვლილი ტენდენცია. მე გადავხედე წინა არჩევნებს, 2008 წლის არჩევნებს და სულ 29 პირი იყო ფიზიკური პირი შემომწირველი და ეს მისი მთლიანი შემოწირულების, პარტიის მთლიანი შემოწირულების 1%-ზე ცოტათი მეტი იყო. ანუ რეალურად ტენდენცია ის, რომ რიგითი მოქალაქეები და ადამიანები წირავდნენ პარტიას, ეს არ იყო, ვთქვათ, ესეთი დამკვიდრებული პრაქტიკა და ძირითადად ეხლა რეალურად მართლაც უპროცედენტო ზრდა არის ამ ფიზიკური პირების შემოწირულებისა. და ერთი რამ, ვთქვათ, აქ რაც ყველაზე გამოკვეთილად ჩანს, ჩვენ თუ არ წავალთ, ვთქვათ, სიღრმეებში, იმიტომ რომ პირველ რიგში ამაზე უნდა ვილაპარაკო, რაც ნათლად ჩანს, ეს არის ის, რომ ეს არის როგორც მინიმუმ უკანონო შემოწირულება. კანონი, დღევანდელი კანონი და ძველი კანონიც ასევე კრძალავს სხვა პირის საშუალებით შემოწირულების გაკეთებას. ეს რას ნიშნავს? მე ვთქვათ, ჩემი ოჯახის უკაცრავად ეწოთი ვნახოთ ვიდეო, მე შეიძლება მაყურებლებს რაღაც ნაცნობს, ეს ფილმი არ აქვს ნანახი და მაინცო დავაკეთოთ. და ვნახოთ ვიდეო. BTV სტუდია წარმოგიდგენს ჟურნალისტურ გამოძიებას ნაციონალური შემოწირველები და თვალებახვეული თემიდან. ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ნაციონალური მოძრაობის შემომწირველების სია გამოაქვეყნა. 747-მა ფიზიკურმა პირმა მართველ პარტიას 17 მილიონი ლარი ჩაურიცხა. ამ სიიდან ჩვენ 100-ზე მეტი შემომწირველის ფინანსური და მატერიალური მდგომარეობა შევისწავლეთ. ჟურნალისტურმა გამოძიებამ გვიჩვენა, მართველი პარტიის შემომწირველთაგან 27 პირი სოციალურად დაუცველთა ბაზაშია დარეგისტრირებული და ხელისუფლებისგან 30 ლარიან დახმარებას ითხოვს. ამ პირებმა მართველ პარტიას 641.440 ლარი გადაურიცხეს. შემომწირველთაგან 25 პირის საცხოვრებელი სახლი და სხვა ქონება იპოთეკით არის დატვირთული. მათ ვალების გასტუმრების ნაცვლად ნაციონალურ მოძრაობას 760.935 ლარი აჩუქეს. ჩვენს მიერ მოკვლეული დოკუმენტაციით შემომწირველთაგან 7 პირის ქონება დაყადაღებულია. მათ კი ჯამში 283.946 ლარით დააფინანსეს ნაციონალური მოძრაობა. ერთ-ერთ მათგანს, ჰამლეტ ამისულაშვილს, სახლში მივაკითხეთ. ამისულაშვილმა გვითხრა, რომ ბიზნესმენია, სააქციო საზოგადოებაში წილს ფლობს. ასევე საწარმოს დირექტორია და მას ხელფასი 2000 ლარი აქვს. აღმოჩნდა, რომ ამისულაშვილი ხელფასსაც არიღებს და არც სახელფასო პლასტიკური ბარათი აქვს. შემოსავალი აქვს და რამდენი გაქვს?
ეს კომისარის საფასურის შეგიძლიათ იმის დასაბუთება რომ გქონდათ საშუალებას 20000 ლარი გადაგერიგოთ. აქინან თქვენ გერიცხებათ ბანკში, ხო, ხელფასზე. აქ რომ არა მე ხელზე იღებ. ხელზე იღებ. ხო, მაგრამ კანონით რო ხელზე აღება შეიძლება? აღაულია კანონით ხელზე აღება თუნდაც. ბატონ მაჰამლეტმა განგვიმარტა, რომ კომუნისტების დროიდან თანამდებობებზე მუშაობდა და ნაციონალურ მოძრაობას მაშინდელი გადანახული თანხა შეწირა. კომუნისტების დროიდან დაწყობილია და მე თანამდებობებზე მუშაობდი, მე ყოველთვის მქონდა შემოსავალი და ყოველთვის მქონდა ფული. ხო, მაგრამ მე ხო არ გავს. ბატონო, მაგრამ მე შეიძლება 10 წლის წინადელი შენახული ფული მქონდეს, არა? არა, შემოსავალზე ვამბობ. ფაქში გედო. ო, არა. მე ფაქში ინახავდი? ხო. ამისულაშვილმა მეტი დამაჯერებლობისთვის გვითხრა, რომ არა მხოლოდ პირადი, არამედ მთელი ოჯახის დანაზოგი შეწირა პარტიას. ჩვენ ბიუჯეტი იმდენია, გესმის რომ მაგ თანხას ერთ-ერთი შეგვიძლია შეაგროვოთ და გადავიწყოთ. მართლა ხო არა ოჯახში, რა, ოჯახში ყველა მუშაობს ესმის. ყველა სამწოვანი ადამიანი. და მთელი თუ შემოსავალი ადეთ და გადაურჩეთ ნაციონალურ მოძრაობას. როგორ შეიძლება გასო გამაგებინეთ ერთ რა რატო, რატო გიგვით? რატო გიგვით რა, რა მოხდა? ანუ თქვენთვის ოჯახზე უფრო მნიშვნელოვანი ნაციონალური მოძრაობის კეთილდღეობა ეს. დიახ ბატონო. ნე რატო გიკვირთ რობისთვის არის ოჯახზე მეტად ნაციონალური მოძრაობის კეთილდღეობა მნიშვნელოვანი. სხვათაშორის მე არ მიკვირს ამ ფილმში ასახული ფაქტები, იმიტომ რომ მართლაც როგორც თქვით, ეს არ არის ახალი ტენდენცია. ზოგადად ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური კულტურა არ არის ისეთი მაღალი, რომ ადამიანები, თქვით, არ გვაქვს ჩვენ გამოცდილება, რომ ადამიანები თავისით მიდიოდნენ და პოლიტიკურ პარტიებს წირავდნენ თანხებს. არც პოლიტიკური კონკურენცია არ იყო და პირიქით მე ის მიკვირდა, როდესაც პოლიტიკური კონკურენცია არ იყო რეალურად, რატომ იყო ხოლმე რომ ერთი პარტია ყოველთვის რაღაც 20ჯერ, 30ჯერ და 40ჯერ მეტ შემოწირულებას იღებდა, ანუ რა იძულებდა ხალხს რაღაც დიდი ოდენობის თანხები შეეწირა. ამ ფილმში თქვენ ნახეთ რაღაც დიდი ოდენობის თანხები. ეს არის 30000, 40000, 50000. 60000 არის მაქსიმუმი, რომ იცოდეს უბრალოდ ამორჩეულ, რაც შეუძლია ერთ ადამიანს გადარიცხოს. სხვათაშორის მე შევეცადებ ნახე მთლიანი შემოწირულებების ნუსხა და აღმოვაჩინე, რომ იქ პატარა თანხები, მცირე ოდენობის თანხები არ არის და თითქოს გასაკვირია, თუ ადამიანები თავისით მიდიან და წირავენ ამორჩეულები, რატომ არ გვხვდება ადამიანები, რომ თქვა წირავენ 10 ლარს, 5 ლარს? რეალურად კი სოციალურად დაუცველები წირავენ ათასობით ლარს. ეს მართლაც აქ ალბათ ძალიან ბევრი ფიქრი არ უნდა იმას, რომ ეს კონტროლის პალატის გამოძიების საქმეა უკვე, მაგრამ მე მინდა ერთი რამ თქვა. კონტროლის სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ეს ფილმი არ ჭირდებოდა იმისათვის, რომ ეს ადამიანები გადაემოწმებინა და გეტყვით რატო. ჩვენ გვაქვს ტენდენცია და იმ ნახეთ ერთი თვის წინ იყო გახმაურებული სასამართლოს ხდომა, როდესაც სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო 17 ადამიანის წინააღმდეგ. 17 ადამიანიდან 16 იყო პოლიტიკური ოპოზიცია ციდან, კოალიციიდან, ქართული ოცნების კოალიციიდან და მათ მიუხედავად იმისა, რომ ისინი შეეცადნენ დაედასტურებინათ და ეთქვათ, რომ მათ კონდეთ შემოსავლები, ზოგი მათგანი ელჩი იყო და წლების მანძილზე საზღვარგარეთ მუშაობდა, იყო ადამიანი დავით ბაციკაძე მახსოვს, რომელიც ამტკიცებდა, რომ რამდენიმე წლის წინ მან გაყიდა და მართლაც ჰქონდა ის ასახული დეკლარაციაში 30000 ლარიანი ნივთი და ის ამბობდა, რომ აი სწორედ ამ ნივთიდან შეწირა ეს თანხა, მას არ დაუჯერეს და ხუთმაგი ოდენობით დააჯარეს. კალაძეს არ დაუჯერეს და ზმა იფარაშულს. აი სწორედ აქედან გამომდინარე მე მიჩდება ასეთი კითხვა. ქალბატონი მოგელაძე და სახელმწიფო აუდიტის სამსახური რატომ არ დაინტერესდა ამ ადამიანებით და თუნდაც როდესაც მან გახსნა ეს ნახა ეს სია შემომწირველების და აღმოჩნდა რომ მართლაც საკმაოდ შთამბეჭდავით ციფრია 17 მილიონი და ამ ციფრში ვთქვათ უმეტესობა ამ ადამიანებისა არა ვთქვათ მცირე ოდენობას 10000-ობით ლარებს წირავენ, რატომ არ გაუჩნდა ვთქვათ ასეთი სურვილი სახელმწიფო აუდიტის სამსახურს თუნდაც ამ ფილმამდე, რომ ძალიან მარტივად უბრალოდ ენახა ამ ადამიანების შემოსავლები. ეს ძალიან მარტივია სახელმწიფო აუდიტის სამსახურისთვის, იმაზე მარტივი, ვიდრე ჩვენთვის. ჩვენ ამ ინფორმაციაზე, რა თქმა უნდა, ხელი არ მიგვიწოდებს. ანუ თქვენი გაჩნდათ, რომ ეს არის სკანდალი. ეს თავისთავად ბადებს რეალურად, არა მხოლოდ ეს სერიოზულად მკიცების საფუძველს იმისას, რომ ჩვენ თქვათ, რომ აქ არის შერჩევითი სამართალი და უფრო დიდი გულისხმიერებით ხდება პოლიტიკური ოპოზიციის თითოეული შემომწირველის შესახებ ინფორმაციის მოძიება და ხელისუფლების სახელმწიფო პარტიის შემთხვევაში ამგვარი რამ არ ხდება. უფრო მეტიც მე მინდა ვთქვა, რომ აი ერთი მაგალითია, როდესაც პოლიტიკური ოპოზიციის შემომწირველი ერთ-ერთი კანდიდატი, მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი, რომელიც არ არის მღარიბი ადამიანი, რომელიც კანდიდატიც არის ამავდროულად და პარტიის წევრიც არის, 20000 შესწირა ქართულ ოცნებას. ის დაიბარეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურში
მას ოფიციალურად შემოსავალი აქვს 7000 ლარზე მეტი ყოველთვიურად. მას უსვამდნენ კითხვებს თუ რამდენს იწოლის მისი ძროხა და რამდენ კვერცხდებს მისი ქათამი, ამას უტრირებას არ ვაკეთებ, ხო, ნამდვილად ამ ტიპის კითხვებს უსვამდნენ ადამიანს, რომელსაც შემოსავლები უფიქსირდება 7000 ლარზე მეტი. მაშინ რაშია საქმე, როდესაც შედარებით შეძლებულ ადამიანებსაც კი, რომლებიც ოპოზიციურ პარტიას წირავენ, იბარებენ სახელმწიფო აუდიტის სამსახურში, რატომ არ ხდება აი ამ ფილმის გარეშეც თუნდაც იმ ადამიანების დაბარება, რომლებსაც მოთხოვნილი აქვთ სოციალური დახმარება და არ აქვთ შემოსავალი და ისინი თუნდაც ძალიან ძნელი დასაჯერებელია, რომ თუნდაც 1000 ლარს შესწირავს, ან 500 ლარს, ან თუნდაც 300 ლარს ადამიანი, რომელიც იცხოვრს სოციალურად დახმარებას, ალბათ ეს ნათელია. ესო გარკვეულწილად დღევანდელი დღის გმირი ადამიანებს, ესე იგი მოგვიტევებს, ესე იგი იმიტომ შენი დუმილიც კი, ასე ვთქვათ, შენი ფილმი მეტყოლებს შენ მაგივრად, ჩვენ მეორე რეკლამამდე რაღაც ერთი წუთია დარჩენილი და ამას გამოვიყენებ ერთი ინფორმაციისთვის, მივაწოდო ტელემაყურებელს. სასაკურველი ეს არის სკანდალი და დაახლოებით ჩვენ ხომ ევროპისკენ მივდივართ და ესა გვაქვს დეკლარირებული სინგაპურის გავლით მართალია, მაგრამ ჩვენი ბოლო გაჩერება ევროპულია, ევროპა და ნახოთ სულ ბოლო დროს ევროპაში მომხდარი სკანდალები და სკანდალები არ არის ესეთი სათამაშო თემა, როგორც შეიძლება ეს ვიღაცას ესე ვთქვათ ეგონოს. მაგალითად ცოტა ხნის წინ სკანდალის გამო გადადგა გერმანიის პრეზიდენტი, რომელსაც დასდეს ბრალი იმაში, რომ მან ისესხა თავის მეგობრის მეუღლისგან ფული, მეტი არაფერი. და მას უთხრეს, რომ ეს არ უნდა გაეკეთებინა, იმიტომ რომ ფულთან დაკავშირებით ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო. სკანდალის გამო გადადგა უნგრეთის პრეზიდენტი, რომ იტყვია საერთო არაფრის გამო. აგერ პლაგიატი რაღაცა გვერდები გადაიწერა და არ მიუთითა წყარო. ჩვენთან საერთო წიგს არ კითხულობენ საერთოდ და არაფერი არ ამშვენივრად. სკანდალის გამო გადადგა თავდაცვის მინისტრი და ჯობდა, რომ კალავი არ მეგო ხელშიო თქვა, იმას საბოლოოდ კი დაასაბუთა სხვათა შორის, მაგრამ ნუ მაინც პლაგიატობის გადადგა. სკანდალის გამო გადადგა ძალიან საინტერესოა დიდი ბრიტანეთის კონსერვატული მართველი პარტიის მთავარი ფინანსისტი, რომელსაც ეჭვი იტანეს, რომ პრემიერ-მინისტრთან უნდა შეხვედრებინა ვიღაცები და ამის გამო ისინი მართველი პარტიის სალაროში შეიტანდნენ ფულს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ რო ვთქვათ, რომ სკანდალი, ჩვენ ჯვარი წერი ახლა ჩვენ თან ხوار გადადგება ვინმე, მაგრამ სკანდალი არ არის უბრალო თემა. ახლა რეკლამა და რეკლამის შემდეგ ბესო კურტაინძესთან გადავალ შეკითხვით. კონსულიური მგზელდება, ჩვენი სტუმრები არიან ქალბატონი ნინა ხათისკაცი და ბატონი ბესო კურტანიძე. ჩვენ საუბრობთ ნაციონალური სიცრუის ლაბირინთზე, ანუ როგორ ივსება მართველი პარტიის ყულება. ბესო, შეთან აქვს ესე შეკითხვა, ჩვენ გადაცემებს საუბრობდი შესფერ მოწოდებული ინფორმაცია, რომელიც თავისთავად ნუ სასაცილო თითქოს არ არის, მაგრამ არის ამაში რაღაც გარკვეული აი ხ მომენტით აი თვითონ კითხულმა გერმანულმა მსმენელმა გასაჯოს. ასე 747 მოქალაქე შეიტანა დაახლოებით 17 მილიონი შეშეგისავლი 100 კაცი და წერია, რომ სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული შემოწირულებს შეუტანიათ 650000 ლარი. ესეა, ხო? სოციალურად დაუცველები არიან 650000 შესილეს. არიან კიდე შემოწირულები ნინა, რომელთაც ქონება იპოთეკითავ დაწესებული. და ამათ შესილეს 761000, გადააჭარბეს ამას 100000. ესე იგი, შემოწირულები, რომელთა ქონებას ადევს საგადასახადო გირონება, საკმაოდ უძუნწია და მხოლოდ 300000-ზე გადაატარეს, ესე იგი მართველა პარტია. ქონებას ადევს. ხო, ქონებას ადევს და შემოწირულები, რომელიც ბიზნეს არ ფლობენ, მაგრამ გული აქვთ, ესე იგი დიდი, იმათ 646000 ლარი შეიტანეს და ნუ ესენი ადგენენ, ესე ვთქვათ, ეს არის ეს უხლაშქრიანი ხმიანიო ამ პარტიაზე იტყვიან და რასთან გვაქვს ეს საქმე რა? ეს 100 კაცი ყო ხოლმე შესავლელი თუ სხვაგანაც ზემოთაც ესეთი ვითარება დანჭერ 646-ში? აი ვერ გეტყვით ახლა მე როგორ იქნება ეს ამბავი, იმიტომ რომ ეს სათავოდ უნდა შეისწავლო ყველას ფინანსური და ქონებრივი მდგომარეობა, ხო? ჩვენ ერთ კვირაში მოვასწარით 100 კაცის გადამოწმება. ანუ და გავახაროთ ეს 646 კაცი, რომ იქამდეც, იმიტომ რომ ამ 100 კაციდან ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ აი როგორი სურათი მივიღეთ, 27 აღმოჩნდა სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული. ესე იგი, ამ ხალხმა თავის ძოზე დაწერა განცხადება იმის თაობაზე, რომ მათ უჭირდათ და სახელმწიფოსგან ჭირდებოდათ 30000 დახმარება ან ჯანდაცვის პოლიცი. და შემდეგ კიდე არის ოჯახის წევრებზე 24 ლარი დახმარება. მოკლედ ძალიან უჭირდათ რა, თვითონ ესე მიიჩნია. ესე უკაცრავად მე პროდიუსერს თქო, რომ იქნება მზად მოამზადოს, არის ეგეთი ფილმიდან ნაწყვეტი და ეს ფილმი უშუალოდ სოციალურად დაუცველი ადამიანის ხელგაშლილობაზე და თუ როცა იქნება მზად მითხარით და შეგვიძლია გავუშვათ. კი ბატონო, ესე იგი 27 აღმოჩნდა ეგეთი. შემდეგ 17 კაცი აღმოჩნდა, რომელსაც ქონება საჯარო რეჯისტრში საერთოდ არ აქვს.
86 კაცი აღმოჩნდა, რომელსაც ბიზნესი არ აქვს. და კიდე იპოთეკით დატვირთული სახლები აი უამრავია. დაახლოებით 120 კაცი ისეა ჩვენი გადამოწმებული, ხო? მაგრამ ეხლა რა გამოიხატა აქედან? Ну, მოკლედ მე იმაზე არ ვისაუბრებ, რომ ეხლა ამ ხალხმა მართლა აიღო ფული და შეწირა პარტია საქ. მე მეორე მხრიდან დავიწყებ, უბრალოდ აი ბოლოდან მიყვები, ეს რომ მართალი იყოს, რომ ესე იგი კაცმა 150 სული ცხარი გაზარდა, მოუარა და მე გაყიდა და ის პარტია შეწირა, რომ არჩევნებში დახარჯოს ფული, ხო? აი ესეთი კაცი სურათი. აი თუ პარტიის ყველა ოფისში არა, ახმეტის რაიონის ნაციონალური მოძრაობის ოფისში ნამდვილად უნდა ეკიდოს, იმიტომ რომ ეგეთ უანგარო ადამიანზე დამეკავშირე 50000 ფული. უკაცრავ ეს პროდუსერს თქო ვიდეოს ქვია 53000 და ეგ თუ არ ცდები ხომ ეკედან ის დავიდახე. და ჩვენ რო გადარიცხეთ ნაციონალურ მოძრაობაში 53000 ლარი. მაგასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რომ კომენტარი გააკეთოთ. ნურა კომენტარი მინდა მაგაზე. ის კონდა დანაზოგი ჩემს. ახლა 53000 ლარი თქვენი დანაზოგი. თქვენი დანაზოგი როგორ იყო? გადაცური. აი სალარო სიგნალებს გაჩვენებით რამე. თურმანაული მძღოლია. მას საკუთარი ავტობუსი აქვს. მისი თქმით 53000 ლარიც მძღოლად მუშაობით დააგროვა და მერე არჩევნების წინ ნაციონალურ მოძრაობას აჩუქა. ისეთ რა არის თქვენ არანაირი შემოსავალი არ გაგაჩნიათ არაფერი? რატომ არ გამაჩნია ავტობუსი? სამაგდა ავტობუსი ძიახ და ავტობუსით რომ მოძრაობთ იქიდან გამომდინარე და იქიდან დაგიგროვდათ 53000 ლარი? რა ზოგი იქიდან, ზოგი იქიდან. 53000 ალაპარაკებ ჯეგერია ფული. 53000 ფული, ფული ფულად არ მიგაჩნია? ფულია მაგიზე დავარ. ვალოდია თურმანაული სოციალურად დაუცველთა ბაზაშია დარეგისტრირებული და მას მინიჭებული აქვს 95340 ქულა. არა, კიდე რა არის? ცი თქვენ დარეგისტრირებული ხართ სოციალურად დაუცველთა პროგრამაში? აი ბესო, მე ახლა ამ სიტუაციას მეტყობა. ეხლა ამ კაცს რო არ ქონდა 53000 ლარი ნაციონალური მოძრაობისთვის შესაძლებლად, მე მგონია რომ საკამათო თუ არ არის. ეხლა ეს კაცი გახლავთ ახმეტის რაიონის გამგებლის პირველი მოადგილის ვაჟა ნასხედაშვილის სიმავრე. მე ვფიქრობ, რომ აი აქედან შეიტანა მალეს ფული. მისა ვიღაცამ და რახან არის ახლობელი და სანდოობის ხარისხი არის მაღალი, აი ხო ხედავთ რომ კაცი ამბობს რომ მძღოლობით დააგროვა ფული, კიდე საბანკო ესენი აქ რაღაც ჩეკები და ვითომ გაჩვენებს, კომუნისტების დროს იყიდა 24 და რაშუაში ახლა ესა იქ დაგროვებული ფული რომ დღეს არავის აღარ მოყვა, ეს ხო ხა ცნობილია ხო? ამიტომ რახან იყო სანდო, ამიტომ აიღო და ეს 53000 ლარი მან შეწირა ნაციონალურ მოძრაობას. ესეთი სურათი გვხვდება თითქმის ყველა შემომწირველთან, რომელიც ჩვენ ფილმშია. აი თუ გინდა გავაგზავნებ ამაზე თავმოყრით. ესეთი თამამი მიყვეთ. ესეთი მიყვეთ და დინას მიყვეთო. ეხლა მართლაც ჩვენ ხა თავს მოვიტყუებთ და ნუ აყვებით ეხლა ამ ისე ვთქვათ იმ ეგერცოდებულ იმ ლოგიკას, რომელიც უნდა რომ ხელისუფლება მოგვახეოთ. თავზე სრულად დათელია, თუმცა ეს ფილმი მე მთლიანად მაქვს დანახი და აშკარად ეტყობა, რომ ყველა ადამიანი არის შრომელი და დამატებით შარში, ყველა იმ უბედურებასთან და გაჭირებასთან ერთად, რომელიც ეს ხალხია მოქცეული, დამატებით შარში ხვევს ხელისუფლება და ითრევს დანაშაულში და სხვაშორის ამას თავის სანქციებიც არის. მაგრამ აი ახლა ვიტყვიან გასკდა ეს სკანდალი, გამოვიდა და ამას ახლა უკან ვერ გაუჭირდებათ, ამის უკან ჩაბრუნება, როგორც არ უნდა დაიბრმაონ თვალები და რა იქნებოდა ადეკვატური პასუხი ნაციონალურ სხვიდან, რომელიც მე ვფიქრობ უკვე დააგვიანეს, სამი დღე გავიდა. კი, რა თქმა უნდა, ადეკვატური პასუხი იქნებოდა, შემდეგ რა თქმა უნდა ეს უნდა მივიდეს სასამართლომდე, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა უნდა თქვას თავისი სიტყვა. და ერთი რამ ცხადია და ასეთი სიტუაცია გვაქვს. დღეს გვაქვს ორი პოლარიზებული გუნდი, ხო, რომელიც გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, კონკურენციის პირობებში იბრძვის და სხვა კიდევ მრავალი პარტია. ერთ შემთხვევაში გვევლინება ოპოზიციის წარმომადგენელი, რომელიც ვიცით, რომ თავის ფულს ხარჯავს და მეს გვესმის ჩვენ ძალიან კარგად სახელმწიფო აუდიტის მოტივაცია, რომ არ უნდა რომ ვიღაცის ფული შემოვიდეს ბიზნესში. ეხლა ჩვენ სკანდალი ორმაგია ამ შემთხვევაში, აი ეხლა ამ კონკრეტული ფაქტების გამოვლენის შემთხვევაში, იმიტომ რომ სკანდალი ერთისხრივ, როდესაც ბიზნესმენი ცდილობს თავისი ფული შემოაპაროს და შემოიტანოს პოლიტიკაში, ეს რა თქმა უნდა პრობლემურია და ცუდია, მაგრამ როდესაც ხელისუფლება და სახელისუფლო პარტია ცდილობს და
ვიცით რომ არ აქვთ მათ ეს რესურსი, საიდან მოდის ეს ფული, რა არის ამ ფულის წარმომავლობა, ალბათ უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე იმ შემთხვევაში, როდესაც ვიცით რომ პოლიტიკური ოპოზიციის უკან დგას ასე ვთქვათ დიდარი ადამიანი. აქედან გამომდინარე, დიახ, ფულის წარმომავლობას. აქედან გამომდინარე ერთი ის, რომ ახლა ამ შემთხვევაში თქვენ იმდენი ვთქვათ ინფორმაცია მოიტანეთ კონკრეტულ შემთხვევაზე, რომ ძალიან ბევრი ბევრად შეგიწუხებიათ თავი, ამდენი არც არის საჭირო, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აი ერთი წუთი დავასრულებ. თქვენ ამბობთ რომ ეს არის იპოთეკით დატვირთული სახლი, ეს არის სოციალურად დაუცველიან ითხოვს დახმარებას, არ არის ამდენიც კი საჭირო. ჩვენ გვაქვს პოლიტიკური ოპოზიციის შემთხვევაში ფაქტი, როდესაც ადამიანი, რომელიც წლების მანძილზე იყო ელჩი და 100,000-ობით ევროს შემოსავალი მიიღო გარკვეული წლების მანძილზე, მან ვერ დაამტკიცა რომ 12,000 ლარი შესწირა პარტიას, მას არ დაუჯერეს, მას გამოკითხეს სავარაუდოდ კვების რაციონი და ასე შემდეგ. ამით რისი თქმა მინდა, აქ იმაზე საუბარია რომ ეს ადამიანები ნამდვილად არ არიან შემომწირველები, ალბათ ძალიან ნათელია და ამაზე ორი აზრი არ არის, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი იქნება იმის დადგენა, თუ საიდან მოდის ეს ფული. ამ შემთხვევაში უკანონო შემოწირულება, ეს იქნება სხვა პირის მიერ განხორციელებული შემოწირულება, ერთი ეს ადამიანები, რომელიც თქვენ ფილმშიც კარგად ჩანან, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ვინ დგას მათ უკან. იმიტომ რომ გარდა იმისა რომ უნდა გამოვლინდეს ჯაჭვი ვინ არიან ამ დანაშაულში მონაწილე, ამ სამართალდარღვევაში მონაწილეები, რომლებიც უნდა დაჯარიმდნენ ხუთმაგი ოდენობით, ასევე უნდა დადგინდეს სხვა დანაშაულებრივი ნიშნები ხო არ იკვეთება და საიდან მოდის ეს ფული. ამაში მე ვგულისხმობ, ხო არ არის ზეწოლით მოპოვებული ეს ფული, ხო არ არიან და ხო არ მონაწილეობენ მაღალი თანამდებობის პირები და სახელმწიფოული ფული ხო არ არის. ხო, რა თქმა უნდა, თუ არ არის ძალადობით ან ზეწოლით წამოსული ეს ფული. აქედან გამომდინარე აუცილებელია დადგინდეს ვინ დგას ამ ადამიანების უკან. და მე იმედი მაქვს რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური და შემდგომში სასამართლო ისეთივე ძალისხმევით და ისეთივე მონდომებით მოეკიდებიან ასაკეს, როგორი მონდომებითაც უკვე მიდის სხვადასხვა ფაქტების გამოძიება და დაჯარიმება. ძალიან მნიშვნელოვანი თემა თქვით, მე მგონია ეს ამ ორი დღის განმავლობაში რაც წარმოიშვა და ეს არ არის მხოლოდ ბგეთახმებით, ჩვენ არ ვსაუბრობთ მხოლოდ იმაზე, რომ იქ უკანონო ფული, უკანონო გზით ჩაირიცხა. ჩვენ ამ მეოთხე კატეგორიულად ვთქვით, რა ფული ჩაირიცხა და ეს რა ყოფილიყო ბიზნესმენის ფული. რატო და დამალულიყო ბიზნესმენი გასავლო თქოს? თუ ეს გასუფთავებული ფულია და ბიზნესმენის ფული, ანუ აქ სერიოზული ეჭვიდება, რომ აქ შავ ფულზეა. ეს ზღვარია კიდე 60,000 და ამიტომ ჭირდებათ ფევრი შემომწირველი. ამით აღესნება ის, რომ აი ნინო რო ამბობს, ეს ძალიან მართალი რამეა, რომ თუ ყველა 53,000, 50,000 და ესე შეწირა, რომ სახსრიდის კაცი და ესეთი ტონი აქვს ქვეყანაში, მაშინ 10 ლარი რატო არ შეწირა არა, ხო? აი სწორედ ეს გამიკვირდა, ვერ ნახე მე 10, 20 ლარი, 50 ლარი. სხვათა ეს კითხვა თავისთავად არ გამიჩნდა, მე ქართული ოცნების და ოპოზიციური პარტიების შემოწირულებები ვნახე და სხვათა შორის მრავალად აღმოვაჩინე 1 ლარი, 2 ლარი, 3 ლარი, 5, 10 ლარი შემოწირ და სწორედ ამის შემდეგ შევადარე მე უკვე მართველი პარტიის შემოწირულებებს და ჩემი თავი წარმოვიდგენე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ადგილას. მე თუ მინდა მართლა გამოვიძიო და ეჭვი შევიტანო, არი თუ არა ეჭვი შესატანი, კი რა თქმა უნდა, როდესაც ვიცი დგას ძალიან დიდარი ადამიანი და მას აქვს რა თქმა უნდა ცდუნება, რომ თავისი ფული პოლიტიკაში დახარჯოს, იქ ძალიან ადვილია მოტივების დანახვა, მაგრამ როდესაც მეორე მხრივ არის სახელმწიფო პარტია, რომელიც თითქოს თქვათ არ გამოირჩევა რაღაც მდიდარი შემომწირველებით, როგორ აღმოჩნდა რომ მაინდამაინც 60 და 40,000-იანი შემომწირველები ყავს, მაგრამ ერთი შემომწირველიც არ ყავს, ვინც თქვათ 10 ლარს ან 5 ლარს შეწირა პარტიას. მე რაც მოვიკვლია, მე იმას გეტყვით, ახლა როგორი სიტუაციაა, ხო? ეს ძღოლი კაცი, რომელიც ვალოდია თურმანაულზე გითხარით, რომ ის არის ახმეტეს გამგებლის პირველი მოადგილის ვაჟა ნასყიდაშვილის სიძე, გონურული ეჭვი აქვს, რომ მან მისცა ეს ფული და შეიტანა. შემდეგ ახმეტეს გამგებელი გახლავთ კობა მაისურაძე. მისმა სიძემ და სიძის მამამ ზურაფილიშვილმა შეიტანა 55,000 ლარი ნაციონალური სალაროში. ამის მძახალმა გივიშაშიაშვილმა შეიტანა 60,000. მათმა ბიძამ შეიტანა 52,000. ბიძაშვილებმა შეიტანეს 33,000. საერთო ჯამში გამოვიდა 180,000 ლარი ერთი ოჯახიდან. Ну, мы пикропрес гамგებლის ხელი ურევი ამაში და მან დაანაწინა ეს ფული. Это гамგებელი საიდან აქვს ეს ფული, ეს არის სწორედ ამაშია და საქმე საიდან თქვათ თუ მისგან მოდის ეს ფული, საიდან აქვს. Особенно შეიძლება гамგებელთანაც მიიტანეს ეს ფული. Ам версиас გავავრცელებ და მე მოგისმენთ, იმიტომ რომ აი სამმა პირმა ჩვენს გადაცემაში აღიარა და თქვა, ჩვენ ხო ესე დაკითხვა არ მოგვწყვია მათთვის, როგორცაც კონტროლის პალატაში ან პოლიციაში უწყობენ, ხო? თქვა, რომ ეს ფული არ იყო ჩემი, მომწეს და შევიტანე. რა არის ამაში ცუდი? ესეთი რამ თქვა სამმა ადამიანმა. ეხლა ამ სამიდან
აი გურამ ჟივიძის კომენტარი არის ძალიან საინტერესო. მან თქვა რომ კი მე მომცეს ფული და შევიტანე იქ და მე ვარ გამგებლის ძალიან ახლობელი. ეს გამგებელი არის კასპის ხაჩიაშვილი და მისი ძმა გახლავთ გრდანში ნაციონალების მაჟორიტარობის კანდიდატი ნიკო ხაჩიაშვილი. მისი ძმა არის გამგებელი. ეს ჟივიძი არის ამათი მამის ახლო მეგობარი. აი ბავშვობიდან ერთად გავიზარდეთ თუ ეს ფილმშიც იყო. ესე სანდო კაცი იყო და ამიტომ შეიტანა ეს ფული. სანდო იყო, იმიტომ რომ არიწყოდა ახლა, მაგრამ მოუწია რომ წამოცხა რაღაც ხო? აი მეორე არის გურამ ბექაო. სატელეფონო საუბრზე თქვა რომ კი მომცეს და შევიტანე ეს ფული. მე რა დაშავდა ახლა ამით. და მესამე არის კახი ბიჭიკაშვილი. ეს ბიჭიკაშვილი უფრო შეშინებულია და ამბობს რომ ეხლა ჩემზე კარგა თქვენ არიცითო როგორ ხდება ეგ ამბავი და ვინ გვაძლევს ფულსო? და როარ შემეტანა ეს ფული, ხო იცი რა დამემართებოდაო. ამას მე ხო არ ვიგონებ ეს ფილმში ან ეს ჩანაწერია ხო? და ამის ორიგინალი გვაქვს თუ მოგთხოვს ეს კონტროლის პარატაჟს მძათავო რომ გადავწეს ეს მასალა. გავაძლევთ საუბარი, ეხლა კი რეკლამის დროა. გრძელდება კონსილიუმი, აგერ ჩვენ ახლა რეკლამაში მოვისმინეთ, რომ ესე იგი პროგრესი უნდა იგდოს ყველა ოჯახმა და ალბათ ამ ოჯახებმა უკვე იგზნეს პროგრესი ესე იგი და გადარიცხეს ეს ფული და დანჩერებს რომ მიიღებენ მეცარგებელს ისინიც გადარიცხავენ და ქვეყანა წაშედება. ახლა ნინა, ესე ვთქვა, არაფერი სახუმარო ჩვენ არ აქვს ათაშორის და ეს მინდა გითხოთ, არსებული კანონმდებლობის მიხედვით როგორი სანქციები ეკუთვნის აი ამ თქვა პირდაპირ მაქინაციაში მონაწილე პირებს? და რაზე შეიძლება გავიდეთ და რისკები ვდივართ? პირველ რიგში ის ადამიანები, ვინც არიან შემომწირველები, თუ დადგინდება რომ ისინი არიან სხვა პირის მაგივრად ნაცვლად და ხორციელებან შემომწირველებს, ისინი არიან უკანონო შემომწირველები. თუ ეს იქნება პირველი შემთხვევა, მათზე სანქცია. ეს ადამიანები ნებისმიერი მათგანი, ვინც იყო შემომწირველი. თუ ეს დადგინდება პირველ ჯერზე, ისინი გადაიხდიან ამ თანხის ხუთმაგოდენობას. და თუ ეს განმეორებითია უკვე 10-მაგიოდენობაა, თუმცა ამგვარივე სანქციები მოქმედებს იმ ადამიანზეც, რომელიც დგას, ვთქვათ, არის ასევე ამ უკანონო შემოწირულობაში მონაწილე, მათ უკან ვინც დგას ეს ადამიანი. რეალურად და მიმღებიც და მიმღებმა თუ არის ის ამ შემთხვევაში, ნუ იგულისხმება რომ პარტია, რომელიც იღებს ამ შემოწირულობას, შესაძლოა არ იცოდეს, ვთქვათ, ვინ არის ეს ადამიანი და არ იკვლევს. ამის დადგენა ძალიან ძნელი იქნება, თუმცა თუ მოძიება დაადგენს რომ მიმღებმაც იცის ამის შესახებ, რა თქმა უნდა მასაც ზუსტად ადეკვატური სანქცია. თუმცა ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან უცნაური პრაქტიკა. ვიცი რომ დავაზუსტოთ, ესე ხუთმაგი რას ნიშნავს? ესე ჯერ 3 5-ზე და 17 მილიონზე 3 17 მილიონი გავლავლებული 17 მილიონი ხო? 17 მილიონი მთლიანად არ იქნება სავარაუდოდ შესაძლოა ნაკლები იყოს უკანონო შემოწირულობა, რამდენიც არის იმის 5-მაგიოდენობა, ზოგ შემთხვევაში შეიძლება 10-მაგიც იყოს, ეს თუ განმეორებითი იქნება, მაგრამ ერთი უცნაური პრაქტიკა გვაქვს ჩვენს 2011 წლის ბოლოს პარტიებმა, როდესაც წარადგინეს თავისი ანგარიშგებები, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა, მაშინ კონტროლის პალატამ გამოავლინა, რომ ქართული ოცნების ერთ-ერთი შემომწირველი იყო ამგვარი უკანონო შემომწირველი. თუ გახსოვთ თქვენ ისიც პარტიაც და ის კომპანია, რომელმაც მას ასე ვთქვათ ბონუსი გადაუხადა, ჰონორარი დაჯარიმდა 10-მაგიოდენობით, მაშინ 10-მაგიოდენობა იყო კანონში. ასეთივე ტენდენცია მაშინ კონტროლის პალატამ აღმოაჩინა ნაციონალური მოძრაობის 5 შემომწერველის შემთხვევაში. მაშინ სხვათა შორის მხოლოდ 5 ფიზიკური პირი იყო შემომწერველი, დანარჩენები იყვნენ იურიდიული პირები. აი სწორედ მაშინ აიკრძალა იურიდიული პირებისგან შემომწერლობა და მოასწრეს ასე ვთქვათ ამ კომპანიებმა ფინანსება. აი ეს ხუთი პირი დადგინდა, კონტროლის პალატამ დაადგინა, რომ ეს ხუთი პირი იყო უკანონო შემომწირველი. მაგრამ ეს დადგენა უცნაურად მოხდა. ამ ადამიანებს თხოვეს, რომ გადაერიცხა, უბრალოდ პარტიას თხოვეს, რომ თანხა გადაერიცხა სახელმწიფო ბიუჯეტში. იმ ადამიანების, ვინც იყვნენ უკანონო შემომწირველები, გვარები არ ამოიღეს, მაგრამ მისამართები დამალეს, ვთქვათ, ამ ადამიანების იდენტიფიცირება რო არ მომხდარიყო, მაგრამ არ განაცხადეს თუ ვინ იყო მათ უკან დგომი ადამიანი. და ეს ერთგვარი უცნაური პრაქტიკა, ამიტომ რომ ყველაზე მთავარია სწორედ იმის დადგენა, თუ საიდან მოდის ეს თანხები, თუ თქვათ ეს ადამიანები მით უმეტეს აღიარებენ, არ დაობენ, ისინი სასამართლოში არ წასულან და არ შედავებიან, რომ ეს იყო თქვათ კანონიერი, არ ეცადნენ რომ დაემტკიცებინათ, რომ ეს იყო კანონიერი და მათ მიერ გადახდილი შემოწირულობა. ამ შემთხვევაში ძალიან ძნელია თუ მათ იმის დაჯერება, რომ მათ აღიარეს ერთი ცხრივ, რომ ეს მართლაც უკანონო იყო, მაშინ ალბათ ის კითხვაც უნდა დასმულიყო, ალბათ კი არა, ეს ყველა შემთხვევაში უნდა მომხდარიყო, თუ ვინ იყო შემომწირველი, ვის უნდა ამ თანხის გადახდა და ეს ინფორმაციაც უნდა გამო
გამოვლენ იყო დღემდე არ გვაქვს თქვენ ამის პრეცედენტი რა ეს ინფორმაცია და თქვენ ზანეთ რომ რთულია იმის დადგენა ორ პარტია მიცოდა თუ არა შეწირესო ანუ თუ ამ ლოგიკას გავყვებით მე ვიცი რა ამ ლოგიკას ეთქვენ ანუ რა გამოდის რომ პარტიაზე უანგაროდ შეყვარებული ბიზნესმენი პოულობს ვიღაცა შუამავალს და პარტია მარიცის ისე უგზავნის ფულს ეს схема არის აი რა ინდები რო ყავილებს უგზავნენ შეყვარებულებს დაახლოებით ესეთია გეთახმებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ უკანონო, როდესაც ჩვენ საუბრობთ უკანონო შემოწირულებაზე და ამ შემთხვევაში სხვა პირის საშუალებით შემოწირულების განხორციელებაზე და როდესაც საუბრობთ მართლ პარტიაზე, იგივე ხელისუფლო პარტიაზე, ყოველას გვიჩნდება ასოციაცია, ვთქვათ, ოპოზიციური პარტიებისგან განსხვავებით, რომ აქ შესაძლოა ადმინისტრაციული რესურსები იყოს ძალიან ინტენსიურად გამოყენებული. ამ ადმინისტრაციული რესურსების გამოყენებაში უკანონო ქმედებასაც შეიძლება გულისხმობდეთ, რაც ნიშნავს ზეწოლას ბიზნესმენებს და ფულის სხვადასხვა გზით აკუმულირებას. ეს არის ვარაუდები, რომლებიც რეალობისგან ძალიან შორს არ დგას და ჩვენ გვაქვს წინა წლების გამოცდილება, როდესაც ბიზნესმენები არათუ არჩევნების წინ წირავდნენ ხოლმე მართლ პარტიას, მე მინდა გაგახსენოთ 2008 წლის 5 იანვრის არჩევნები, ძალიან უცნაური რამ მოხდა, 80-მა ბიზნეს კომპანიამ არჩევნების შემდგომ 100,000 გადაურიცხა მართლ პარტიას. აღმოჩნდა, რომ 80-მა სხვადასხვა კომპანიამ გადაწყვიტა, რომ არჩევნების შემდგომ 5-ში იყო არჩევნები და 12-ში იყო ბოლოვა და წარდგენის ანგარიშგებისა, 10-11 იანვარს გაიქცნენ ეს ბიზნესმენები და შეწირდნენ. ამით ის თქვა მინდა იცით, აი სწორედ თქვენ რასაც ამბობთ, ეს ეჭვები, აი ამ ძალიან საეჭვო ქმედებებში და დამთხოვებში ნამდვილად ჩანს, მაგრამ მე ძალიან ვიჭერს წინასწარ ლაპარაკი იმაზე, რაზეც თქვა ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს, თუმცა სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ნამდვილად აქვს იმის რესურსი, რომ დეტალურად გამოავლინოს თუ ვინ დგას რომელი შემომწირველის უკან და საიდან მოდის ეს თანხები. ხო, ნუ ეხლა 100,000 რატო გადაარიცხეს საგანო და რდუბაც არიყო სიყვარულს რას გაუგებო ეხლა, ნუ არის და გადაარიცხეს, მაგრამ მე სულ შედა დიდი ხანია ჟურნალისტურ გამოძიებაში მუშაობ და ამ ტიპის სიუჟეტების პირველი არ არის, ხო ანალიზავას სიუჟეტებია ძალიან პროგრესულ წყვილი გაკეთებული. და ძალიან ბევრი ფაქტია გაუჟღავნებული და სხვადასხვა ეს ფინანსური ისინიც მახსოვს იქაც იყო ესე ვთქვათ ხალბი გადაბრიცხველები თვითონ რომ გაუკვირდათ რომელი იყო ბოლო სკანდალი ამ უსკანდალო ქვეყანაში ვინ რომელი იყო ბოლო სკანდალი რომელი შეიძლება გაიხსენოთ რომელსაც ხელისუფლების მხრიდან მოყვა რაიმე რეაგირება ანუ ესე ვთქვათ მოხდა ის რაც ევროპაში ხდება სკანდალი დაიბადა და ამას ლოგიკურად დასრულდა მერე რომელი სკანდალი შეიძლება გაიხსენო რომელსაც რაიმე რეაგირება მოხდა ალბათ რევოლუციამდე ხო? არა, მე ვამბობ. აი, ეპოქაში როდესაც რევოლუციის შემდეგ ჟურნალისტების გამოძიებას რო არა, ეგეთი არც ერთი არ ყოფილა ალბათ რა. იმიტომ რომ ჯერ ერთი ტელევიზიები კარგახდნენ განმავლობაში შეზღუდეს და ჟურნალისტური გამოძიება საერთოდ არისო. და შემდეგ ესეთი პოლიტიკა აქვს, რომ აი ვითომ არ გასულა, ვითომ არავის არაფერი არ. შედარო ლოგოროდები, შედარო ნოლი. აი ამას რა მოყვება, როდესაც თითქოს გასახანი აღარა აქ ამ ფილმის შემდეგ, ესე იგი ძნელია ყველაზე მაგარმა დემაგოგმას კი ამას ახლა საიდანაც სხვა მხრიდან გოვობას ყური. ნუ არ ვიცი ახლა რამე სათქმელი რო გქონდეთ, მე ძალიან ეჭმეპარება, იმიტომ რომ შეუძლებელია ახლა სიაში არის ეს ხალხი სოციალურად დაუცველების ჰიპოთეკით არ დაჭირთული, ზოგს ბიზნესი არ აქვს, ზოგს უამრავი ვალი აქვს და მაინც შეწირეს ხო ეს ფული. ну, а ვიცი, აი რითი უნდა დაასაბუთონ რომ ეს ახლა მართლა შემოწირულები იყვნენ. აი არაფერი არ შეუძლიათ მათ. მე მგონია რომ არაფერს არ ეტყვიან საერთოდ. აი ვითომ არ გასულა ეს ფილმი, ვითომ არიციან რომ ეგეთი რამე მოხდა და აუ შეიძლება რომ რაღაცა პროპაგანდა, პროპაგანდისტული ფილმი რაღაცა გააკეთონ რომ შეიძლება ჩვენ დაგვაბრალონ რაღაც ისევ რომ აი მოვიტყუეთ, დავამონტაჟეთ. რა ვიცი მე ამბობ. აგონიურ რამეს ხარ ხთი. გასაგებია, ბესო, ესე ვთქვათ, მაგრამ მოფიქრება ბევრი რამე შეიძლება. აი ხლა ჩვენ ვარ წინა 51 დღეა დარჩენილი არჩევნებამდე და ეს დამკვირვებლები რო იყვიან, მოდიან დაათით, მაგრამ ჩამოდიან. არის თუ არა ეს ინფორმაცია, ეს ამბავი, ეს სკანდალი იმ მასშტაბის, რომელიც არ შეიძლება რომ ყურადღების მიღება დატოვოს კეთილსინდისიერმა დამკვირვებლებმა. მე ხასუსო, კეთილსინდისიერმა დამკვირვებლებმა თქვას რომ ეს არაფერი არ არის
ძირითადად ყველაფერი 7-7 არის და დანიის სამეფოში, ასე ვთქვათ, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. ნამდვილად არის, ეს პასუხი თქვენ ძალიან კარგად იცით ამ კითხვაზე და ეს არ არის პირველი სკანდალი ხოთაშორის. ეხლა ეს არის უბრალოდ ჩვენ ერთად დავინახეთ რაღაც დიდი ოდენობის თანხები დავინახეთ ერთად, როგორ უცნაურად მოძრაობენ, მაგრამ ასეთი რამ უკვე ძალიან ბევრი ფაქტია გამოვლენილი. მე გაგახსენებ თანაკლიას და აი ეს ლიდერთა ახალგაზრდულ ბანაკებს, სადაც უბრალოდ პარტიის ოფისებში მიდიან ხოლმე იქიდან წამოსული ადამიანები და ამაზეც იხარჯება 100,000-ობით ლარი. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ პირველი შემთხვევა არ არის, მაგრამ თქვენ რაც აი ახლა საკითხი წამოწიეთ, ის რომ მოხდება თუ არა რეაგირება, მე ძალიან ოპტიმისტია. დამკვირვებლების მხრიდან, რა თქმა უნდა, რეაგირება დამკვირვებლების მხრიდან, რომ ითქვას, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ეს საფრთხეს უქმნის და უკვე ძალიან დიდად არათანასწორი გარემოა შექმნილი, ეს არის, მაგრამ ის რომ თავისთავად ხელისუფლება ყველა ფაქტზე მოახდენს რეაგირებას, ამაში თქვათ ეჭვის საფუძველს მემაძლევს ის, რომ დღეს აი როდესაც შევედი მე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ვებგვერდზე და იგივე უწყებათა შორის ის ვებგვერდზე, მომინდა მენახა ესეთი რეესტრი, რა საჩივრებია შესული. იცით, ძალიან ბევრი განცხადებაზე არის რეაგირება და მე გამახსენდა ბევრი საკითხი და თემა, აი ამგვარი, სადაც აშკარად ჩანს დანაშაულებრივი ნიშნები ან სამართალდარღვევები და რეაგირება არ მომხდარა, თუნდაც ის არ უთქვას კონტროლის პალატას ან უწყებათა შორის ჯგუფს, რომ აი აქ ვერ დავინახეთ დარღვევა. ანუ ამის ვალდებულებაც კი არ გააჩნიათ, რომ ამ შემთხვევაში უპასუხონ რაღაც კონკრეტულ მომჩივანს. აქედან გამომდინარე ის დაუსჯელობის სინდრომი და ის, რომ ძალიან ბევრი ფაქტი მოხდა უკვე. ადამიანები, რომლებმაც ჩაიდიდეს უკვე რაღაც ან სამართალდარღვევა, ან სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები იყო სერიოზული, დღესდღეობით რეაგირება არ მოყოლია და ის ადამიანები, რომლებიც აი ესე თავისუფლად იქცევიან და ვთქვათ ამ შემთხვევაში ამ თანხას გადასცემენ სხვა ადამიანებს, არ არიან იმ შიშით, რომ მათზე მოხდება ადეკვატური რეაგირება. ამ შემთხვევაში ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, უკაცრავ რეკლამაზე, მაგრამ უბრალოდ ჩავდითხე. ამ ტიპის ინფორმაცია კი უამრავი მოხდა, მაგრამ ეხლა აი აქ 51 დღით ადრე ჩვენ გუშინ ნახეთ ის, რაც ნახეთ. ეს არის თუ არა ტესტი კეთილს ინიციირებაზე დამკვირვებლებისათვის? ნამდვილად არის და ეს ინფორმაცია მათთვის ხელმისაწვდომიც უნდა გავხადოთ, ამაში გულის ხო. ჩვენ ამ ინფორმაციას გავხდით ხელმისაწვდომს და ჩვენ მაყურებელმა და ამორჩეულმა უნდა დავიხსოვოთ. აი ეს ინფორმაცია და ამ ტიპის ინფორმაციები და უნდა დავიხსოვოთ და დავაკვირდეთ რა რეაგირებები ექნება დამკვირვებლებს ამგვარი ინფორმაციების მიმართ და მერე უნდა გადავწყვიტოთ ვერწმუნოთ თუ არა მათ შეფასებებს და მათ ასე ვთქვათ კვლევებს. ეხლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ბესო შენთან გადმოვალთ რეკლამა. კოსელიობი გზელდება და ძვირფასთელი მაყურებლებო, ახლა რეკლამის დროს იყო ნაჩვენები პატარა სიუჟეტი, როგორ ტრიალებს ნაციონალების კლიპები იმ სამარშრუტო ტაქსებში და რაც სასაკურველია ფული დაჭდა, რომლის წარმომავლობაც სწორედ გაარკვია ბესო კურტალიძემ და ის შესახებად ჩვენ დღეს საუბრობთ. ბესო, თუ გადაგიხედავს, დაგულში თუ გადაგიხედავს, ესე იგი პარტიის ლიდერება თვითონ რამდენი შეწირეს და აქ რა მიმართებაში არიან ამ სოციალურად დაუცველ პირებთან შედარებით ამ თანხის მოცულობით? თითქმის არავის არ გადაურჩია და თუ არის თანხები, არის ძალიან მიზერული 3000, 4000 რაღაც ეგეთი თანხა. ესე რომ 10000-საც არ ცდება ამ დეპუტატების და თანამდებობის პირების და მათი ძმების და ახლობლების პირდაპირ შეწირულობა, რომელიც იმ სიაშია გამოქვეყნებული. და მე კიდე რამე ციტრო თქვა, რომ აი ხა ჩემი ფილმი ხო? აი ფილმში არ არის კონტროლის პალატის პოზიცია. ხო ძალიან საინტერესო იქნებოდა, ხო? ვერთი სამი დღე ველოდებოდით მათ პასუხს. გაუგზავნეთ შეკითხვები, ესეა მიღებული, რომ შეკითხვები უნდა გაუგზავნო, გაუგზავნეთ. უთხარით, რომ ვიპოვეთ სოციალურად დაუცველები, დაყადაღებული სახლებიანი ეს გირავნობა ხალხს და ამასთან დაკავშირებით გვითხარით რამე, ხო? პრესამსახურია. და აი სამი დღეს მერე თავიდან ვითომ კი მოგცემთ ინტერვიუს, მაგრამ შემდეგ აი არაფერი რეაქცია, აი ნოლი. გითხოს რა, აი და ინტერვიუს არ მოგცემ. აი ამიტომ ვიძახი, რომ მათი მხრიდან შედეგი ამაზე არაფერი არ იქნება რა. კარგი, არ უნდა ესეთი, ასე ვთქვათ, ეს მათი მხრიდან არ იქნება, იმის არა პოზიციაში. საზოგადოებამ, საზოგადოებამ რა თქმა უნდა დარწმუნებული აი მაში, რომ ეს ტენდენციურია. ჩვენ ამ ფილმით ეს ვაჩვენებთ, რომ ერთ მხარეს თითქმის ყველა შემოწირველი დაუჯარიმეს, ვერ დაასაბუთებინეს მილიონერებს, საიდან გადარიცხა 10000 ლარი და მეორე მხარეს იჯერებინ იმას, რომ 155 ხარ და მძღოლმა შეიტანა 53000 ლარი. ეს არის აბსურდი, სისულელი.
და ჩვენამდე სულერს ხოლობთ. მიხოთ ამისა, ეს რომ შეგა საზოგადოებადობა დანარჩენი 647 ადამიანსაც რო გაუხარებ გულს და ჩვენ გავიგებთ, ესე იგი მათ მაგრამ მე მინდა ნინასთან გადავიდე, ნინამ ერთი მნიშვნელოვანი თემა აწია, ხა რო ფიქრობდი, შეიძლება არანაკლებ თუ უფრო მნიშვნელოვანი არა, თუმცა ერთი მეორეს არ ედრება. ეს არის შავი ხაზინის თემა გაჩნდა ფაქტობრივად. შავი ხაზინის ჩურჩილდება, მე გულისხმობ, რომ ვინაიდან არ ჩანს ამ ფულის წარმომავლობა და სხვა შემთხვევაში როცა ის ოცნებას აჯარიმებდნენ, აჯარიმებდნენ რომ პარტიას არ შესწირო უკანონო თოთორემ წარმომავლობაზე ეჭვი არეპარებოდათ. აქ ვიდანან არა ჩანს, აქ შეიძლება ჩვენ უფრო ძიმე რაღაცას თვა კონდეს და შეიძლება საუბარი იყოს რაღაც შავხაზინაზე. საუბარი რომლიდანაც რეალურად იმართება პროცესები. და სხვადასხვაშორის შეიძლება ის ზონდერების საიდუმლოც აქვე იყოს დამარხული, რომლებიც ნიღბებით სადღაც ვარჯიშობენ და რაღაც ხელფასებს იღებენ. საარჩევნო მიზნებისთვის და პოლიტიკური გაერთიანებებთან, პოლიტიკურ გაერთიანებებთან დაკავშირებულ საკითხებზე ეს ნიშანთვისება, რომ ფული, რომელსაც წირავს ადამიანი არ ეკუთვნის მას, არის თქო თავარი მაღაზიათებელი. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩვენ თუ წავალთ უკან და შესაბამისი უწყებები და ამ შემთხვევაში მხოლოდ უკვე აუდიტი, სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მანდატი და ფუნქცია არ იქნება საკმარისი ადეკვატურად გამოიძიებენ და ვთქვათ უკან ბოლომდე წავალთ და გამოვიკვლევ თუ საიდან მოდის ეს ფული, აქ შეიძლება სხვა მრავალსახეობა იყოს, რა თქმა უნდა, დანაშაულისა, როგორც თანამდებობის ბოროტად გამოხიყენება, ასევე ვთქვათ რაღაც კორუფციული ფულის წარმომავლობა, წარმოშობა, ზეწოლა და ვთქვათ ფულის გამოძალვა და ასე შემდეგ. ეს თემები დადგება მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადეკვატური გამოძიება მოყვება ამ საქმეს. თუმცა აი იმ ვიდეოებით და იმ მასალით რაც ჩვენ ნახეთ, ნუ აქ ცხადია იმაზე საუბარი, რომ ეს ფული ამ ადამიანებს არ ეკუთვნის. აი ხა ერთი ვიდეო მინდა გავუშვათ, სწორედ ამასთან დაკავშირებით. აქ მე მგონია, რომ ოდნავ თუ სინდისის და ნამუსის ელემენტები არსებობს ადამიანში, აქ არ შეიძლება ეჭვი არსებობდეს და რომ აქ ეს ფული დამდუდათ ეკუთვნის ამ ოჯახს. მე ხო თუ არის ეს შესაბამისი ნაცხვეთი გავუშვათ. მაგას იმის საშუალება ნამდვილად არ აქვს, რომ მაგას სადღაც გადაერიცხა რა. არა, არა, შვილო. ვიღაცამ რაღაცა ამის თარგებლა ან რაღაცა ნაციონალებს გადაურიცხაო ფულიო. დია. რამდენიო? 53000. შენ შემოგებლე რა. 53000 ფულს აქსეკედი და შულოსა. თე თავებობა საკიდან აგდებ და ვიბი ბაგის რო. ვაიმე, გაგიჟდება ბიჭიკო. გაგიჟდება ბიჭი. აი მე მინდა ერთი განსხვავება თქვა, რაც არის ეხლა ამ შემომწირულეს და ადრე ვინც წირავდა თანხებს. აი ადრე სულ იმაზე იყო საუბარი, თუ გახსოვთ, რომ ფულს წირავდა ის ხალხი, ვინც იგებდა ტენდერებს. ეხლა ამ სიაში ეგეთი ხალხი არის ისევ, რომელიც იგებს რაიონში ტენდერებს, ცნობილია, რომ ყველაფერს ისაკეთებს და მეორე ფული შეაქვს. მაგრამ ეხლა არ ვიცი, მეგონა ამას თავხედობა ქვია, როცა სოციალურად დაუცველ ადამიანს შეატანინებ შენი პარტიის სალაროში თანხას. ესე იგი, არაფერს შეში, არაფერს რიდი, არაფერს მორიდება აღარაგად. იცი რომ ეს ისეთ სტაქციელია, რომელიც გამოც შენ არაფერი არ გემუქრება. თორემ ადამიანს ოცა ფულს აძლევ, ხომ უნდა კითხო, რომ ის მაინც უნდა გაითვალისწინო, რომ ვიღაც დაეჭდება საზოგადოებაში, ძალიან დიდი ეჭვი გაჩნდება, რომ როგორც ახლა ქალბატონმა თქვა, ბიჭიკო გაგიჟდებაო, ხო? იმიტომ რომ მის შულს სახკარი არა აქვს და 53000 ლარი შეიძლება. იმ სოფელში ხო ყველასთვის ხადია, რომ ეს არის სისულელი და იმ სოფელში შეიძლება ძალიან ბევრი წამის ფული არა აქვს, სასახლეში ისენატრება, ისე და დამკაცოდას დოლარი ვალი აქვს და ვისი ვალიც აქვს იმას ბორჯომში ოჯახი ვერ მიყავს დასასვენებლად, იმიტომ რომ ვერ აძლევს 200 დოლარს. ძალიან ცოტა დრო რჩება და როდესაც ჩვენ ახლა ლაპარაკობთ რაღაც მაგალ ბატარეებზე, მე აღარც მინდოდა ეს მეკითხა და აღარც ვფიქრობ რა მოხდებოდა გერმანიაში და ნუ ხა დანიაში ეს უბრალოდ არ შეიძლება, მაგრამ როცა ჯიუტა ცდილობს საზოგადოება დაარწმუნო იმაში, რომ ესე იგი რაც ის შეუძლებელია, რომ ადამიანმა დაიჯეროს, რა ქვია ამას დინა, თუმცა მე დარწმუნებულ აი ამ სიუჟეტზე ჩვენ ამ დღეებში ვიხილავთ ადამიანებს, რომლებსაც გამოვლენ და იტყვია, რომ ეს არის მართალი. ნუ ესეც ალბათ რიტორიკული კითხვა, იმიტომ ჩვენ ნამდვილად შევდგავართ იმ ფუფუნებისგან, რომ თქვათ პოლიტიკური სიკვდილს ნიშნავდეს რაღაც არამხოლოდ კანონდარღვევა, არამედ რაღაც ეთიკური სტანდარტების დარღვევაც. და ჩვენ არც გვაქვს ამის მოლოდინი და სხვათა შორის სწორედ ამიტომ ხელისუფლებამ 2011 წლის ბოლოს ძალიან მკაცრი კანონი მიიღო. იმგვარად მკაცრი კანონი, რომ პრაქტიკულად ლამის თავიდან გამოხატვასაც კი ზღუდავდა ეს კანონი. დღესდღეობით ყველაფერი არის რეგულირებადი. თქვენ რაც თქვით ახლა, რომ ინდივიდები
არიან იგებენ ტენდერებსო. კანონში ესეც კი წერია, რომ ის ინდივიდი თუ თქვა ტენდერებით მისი შემოსავლის თქვა 15%-ზე მეტი ტენდერების საშუალებით ამოგებული, მას არ აქვს უფლება რომ დააფინანსოს პოლიტიკური ნებისმიერი პოლიტიკური კანონი ძალიან კარგია. აქ პრობლემა არის იმაში, რომ შერჩევითი სამართალია დღევანდელ ჩვენს რეალობაში და ეს უკვე ძალიან ნათლად და ძალიან აშკარად ჩანს. და ამის დამალვას არ ცდილობენ სხვათა შორის, იმიტომ რომ აი იგივე ეს ფაქტი, რომ რეაგირებაც კი არ მოყოლია. მე ველოდი რომ თქვენ იტყოდით ახლა, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გითხრა, რომ ეს არის შემაშფოთებელი ფაქტები და ჩვენ ამას გამოძვიძიებთ, უბრალოდ არ ქონია აქამდე არ მივსულოთ ჯერ. მე ამას ველოდებოდი მაინც. რა ლოგიკით? იცით რა შეა საქმე, რეალურად დღეს ვთქვათ წინასარჩენო პერიოდში საკმაოდ პოლარიზებულია საზოგადოება, ისევე როგორც მედია და დღეს ამ ინფორმაციას სწორედ იმის გამო, რომ მედია მეტნაკლებად საკაბელოებისთვის ხელმისაწვდომი გახდა, უფრო მეტი ადამიანი უყურებს. ადამიანები უფრო მეტად ინფორმირებულები არიან. ჩვენ მე ნამდვილად არ მინდა რაღაც უფრო მეტი დასკვნების გაკეთება, თუმცა მე როდესაც დღეს ამ ფილმს უყურებდი, მიუხედავად იმისა, რომ მე ამ პროცესში თავისთავად ძალიან ჩართული ვარ და ძალიან ბევრი ვთქვათ ინფორმაციაზე ხელი მიმიც უფრო მეტზე ვიდრე ვთქვათ რიგით ადამიანებს, ძალიან დიდი პროტესტის გრძნობა მიჩნდებოდა. და მიჩნდებოდა გრძნობა, რომ ასე არ შეიძლება, ამგვარად არ უნდა ხდებოდეს. მე ნამდვილად იმედი მაქვს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ყველა ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, როგორც მინიმუმ, კონკრეტული ადამიანების და პირების მიმართ იქნება ისეთივე ადეკვატური, როგორც იყო, თქვა, პოლიტიკური ოპოზიციის შემთხვევაში. აბა რა იქნება, რომ გასტაბარ ადეკვატური იქნება, მაგრამ ერთი სიტუაცია თქვა, რა მე ქვეყანას ხوار გაგონებს პარტიისადმი მოქალაქის ასეთი დიდი სიყვარული. რა მე ქვეყანას? აუც მე უბრალოდ გამოსცემდა, გითხარი კიდეც. დაკარგული 64-ა ხო ეს ფილმი გასულთ ალბათ ცხვარი შეწირა, მაგრამ მაინც არ უშველა ამას. კალმახიძეები არის ყო ის ოჯახი? კალმახიძეები ხო? თუ კალმახიძეები მაინც დაუყვეს ეს სახლის შემდეგ და გაუყიდეს და არ იქნება ცუდი, თუ ესე ვიღაცა დაიჯება, რო მეორე თაღარ გააკეთე. გასაგებია, ერთი კითხვა მინდა დავსვა, რატომ არის რომ მართო პარტიას მხოლოდ დიდარი შემომწირველი ვიყოს? აი ეს მაწუხებს ძალიან და სად არიან ადამიანები, ვინც უბრალოდ ცოტათი ნაკლებად დიდრები არიან, მაგრამ ასე აი ხარები შემომწირველები ესეა, ჩვენთან არიან ყველაზე უფრო დიდარი ხარები შემომწირველები სოფლიოში. ქართული სოციალურად დაუცველი ყველაზე დიდარი სოციალურად დაუცველი და ნუ რადგან ესეთი ცხოვრება შეიქმნა, რადგან ესე ვთქვათ შობლიური პარტია უნდა გვერჩინოს საკუთარ ოჯახს, რადგან ახთა ესე იგი ლენინის ოცნება და პარტია ესე იგი გურჩევნია ყველაფერს და გამოვიდა ახალი ადამიანი, რომელიც ყიდის სახლკარს და პარტიას ირავს ყველაფერს, არ დაგემშვიდობებით და მიუძღვნათ და უმღეროთ ჩვენ შობლიურ პარტიას ჰიმნები და ვიყოთ მეტნეერად. გულზე ხელის დადებით. მოსპარტია აგუნდება მთავარი ამუშესიროსიცაცხლე.